შენ ვინც უსმენ ეხლა ამ ვიდეოს, ჩემო მეგობარო, შენ არ ხარ განსაკუთრებული, არ შეგიძლია სიმღერა ან ცეკვა, არ შეგიძლია გიტარაზე დაკვრა, არ შეგიძლია ლექსების გამოთქმა ან შენ არ გაქვს მოდელის ვიზუალი და არ გავხარ მათ, შენ უბრალო ხარ, მაგრამ სწორედ ამაშია შენი ძალა. მეგობარო, შენ არ დანებდი. აი ესაა ყველაფრის სხვაობა. სანამ სხვები თავს იმართლებენ, შენ ეძებ გზას. სანამ სხვებს ეზარებათ რაიმე, შენ უბრალოდ დგები და აკეთებ ამას. იმიტომ კი არ აკეთებ, რომ შეგიძლია, იმიტომ რომ უნდა გააკეთო. ვალდებული ხარ საკუთარ თავთან და საკუთარ სიცოცხლესთან. შენ არ დაიბადე ძლიერი, შენ არ დაიბადე თვითდაჯერებული. შენ უბრალოდ ერთხელ მიხვდი, რომ არავინ გიშველის შენი თავის გარდა. ან წამოდგები ფეხზე ეხლა, ან მოგიწევს თვალი ადევნო, როგორც ცხოვრობენ სხვები შენი ცხოვრებით. შენ უბრალო ხარ, მაგრამ შენ აკეთებ იმას, რისი გაკეთებაც შენთვის წარმოუდგენელია. შენ შეუძლებელი შეგიძლია. მიდიხარ წინ მაშინაც, როდესაც გეშინია, უშვებ შეცდომებს, ეცემი, მაგრამ ისევ წამოდგები. სწორედ ეს გხდის შენ იმად, ვისი გაჩერებაც შეუძლებელია. ასე რომ კი, ჩემო საყვარელო ადამიანო და მეგობარო, შენ არ ხარ განსაკუთრებული, განსხვავებული, მაგრამ შენ იმაზე მეტი შეგიძლია, ვიდრე ფიქრობ, რომ იმის ძალა გაქვს. შენ უბრალოდ უნდა ადგე და არ დანებდე. ესაა უმნიშვნელოვანესი. ასე რომ არ დაგავიწყდეს ამ ვიდეოს გაზიარება იმისთვის, ვინც შეიძლება რომ ეხლა დანებდეს. მას ეს ვიდეო შეიძლება ძალიან დაეხმაროს, რომ ნამდვილი ძალა გაიგოს არა ტალანტშია, არამედ გადაწყვეტილებაში. შენ კი ბედნიერებას გისურვებ და გახსოვდეს, ცხოვრება ერთი წამია და მუდამ დატკბი ყოველი წამით, სანამ ცოცხალი ხარ.